წელს ოლენკა ვილარეალი იმიგრანტი უკრაინიდან კალიფორნიაში გადავიდა საცხოვრებლად. მაშინ აღმოაჩინა, რომ ის უმცროს ქალიშვილ ევას სპეციალური საჭიროების მქონე გოგონას სათამაშო მოედანზე პრობლემები ექმნებოდა. ამერიკაში სათამაშო მოედნების ადაპტაცია სავალდებულოა, თუმცა ყველა მათგანი ვერ აკმაყოფილებს მინიმალურ მოთხოვნასაც კი. ისია მოწყობილი, რომ აქ თუ დადგა მეტლს, მაშინ იქ გადაყირავდება. ოლენკა ქალაქის მერიაში მივიდა, სადაც მას მიწა გამოუყვეს ინკლუზიური სათამაშო მოედნის მოსაწყობად იმ პირობით, თუ თავად შეძლებდა ამის გაკეთებას. 7 წლის განმავლობაში საჭირო $4 მილიონს მეგობრებთან ერთად აგროვებდა და 2015 წელს ოლენკამ სათამაშო მოედანი გახსნა. ხე, იმ ბავშვებისთვისაა, ვინც ვერ ხედავს ან აუტიზმი აქვს, მათთან შეხება უმნიშვნელოვანესია. პარკის მშენებლობას 5 წელი და უამრავი კონსულტაცია დასჭირდა მშობლებთან, ფსიქოლოგებთან და დიზაინერებთან. გახსნის დღიდანაც ყოველ თვე 25000 ადამიანი მოდის. ელს დავოსში ეკონომიკურ ფორუმზე მიგვიწვიეს, სადაც ჩვენი ინკლუზიური მოედანი როგორც მაგალითი ისეა ჩვენეს. ამ სათამაშო მოედნის მიხედვით, ახლა კალიფორნიის ოფიციალური პირები კიდევ 5 მსგავს ინკლუზიურ მოედანს ააშენებენ.